reaguje, ty dbasz, jak ogała, projdę, to jest już ile agresja. Sorry, tak, ojca, mi się pyta. Już ile agresja ogała. Nie, to nie. Kielo debit, bebo, kielo debit, tore, ruse bit, kuše mu vesija, ale ak sve nit gebit, tak da, ale ak sve nit ne bit. O, hvala tak ti, ali. Dali, ga. Pikrob, რომ ეს პერიოდი საქართველოს უახლეს ისტორიაში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი, იმიტომ რომ მინ გადაწყვეტილებებს, რა გადაწყვეტილებებსაც ეხლა ჩვენ და ჩვენ თაობა მიიღებს, საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ამ გადაწყვეტილების შედეგებით უნდა იცხოვროს ჩვენმაც და ჩვენმა მომავალმა თაობამაც. შესაბამისად, მე აუცილებლად წავალ 15 ნოემბრის აქციაზე და კიდევ ერთხელ გავაპროტესტებ რუსულ ოკუპაციას და კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ჩემ ევროპულ არჩევანს და კიდევ ერთი რამის თქმა მინდა რომ ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობა მიხვდეს რომ ეს არ არის ერთი რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ინტერესი. ეს არის ყველა იმ ადამიანის ინტერესი რომელსაც საკუთარ ქვეყანაზე გული შესტკივა. 15 ნოემბერს 16 საათზე მთელ საქართველოს ვიწვევთ თავისუფლების მოედანზე, რომ ერთად გავაპროტესტოთ რუსული აგრესია. დღეს სიმბოლურად მოვედით სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, შევხვდით სტუდენტებს და ძალიან მიხარია, რომ თანამედროვე თაობამ გამოთქვა სურვილი და სიამოვნებით უერთდება ამ აქციას. აგრეთვე ერთად უნდა გავაპროტესტოთ იმ ხელისუფლების უუნარობა, რომელიც სახეზეა დღეს.